მოგესალმებით, მე ვარ ჯელესო ნატუას, მთავარი ადმინისტრატორი და დღეს მე ამ ვიდეო გაკვეთილში ავასრულებ თხოვნას, რომელსაც სთხოვდა ჩვენი საიტის ერთ-ერთი მომხმარებელი, როგორ დაგვემატებინა საიტის მენიუში კატეგორიები და გაგვესწორებინა. და დღეს მე ამ მომხმარებელს შევუსრულებ თავის თხოვნას. ესე იგი, შევიდეთ საიტის მთავარ ადმინ პანელში. შემდეგ, აი განახებთ ახლა კატა საიტზე, როგორც ხედავთ, კატეგორიები არ მაქვს დამატებული. ესე იგი, შევდივართ site news, კატეგორია management. აი ეგ site news და კატეგორია management. შემდეგ new category დავამატოთ, აი რაც გინდათ დავაწვეროთ, მაგალითად თამაშები. ესე. დაველოდოთ, ვთქვათ, კიდე რამე დავამატოთ, ვთქვათ, პროგრამები. აი ესე იყოს. შემდეგ, როგორც ხედავთ, ეს ვგაცავთ. გადავიდეთ საიტზე და აქ როგორც ხედავთ, გამოვაგდებ ორ კატეგორიას: თამაშები და პროგრამები. აქ. და როგორ ჩვენ მომხმარებელს უნდოდა რომ აი საიტის მენიუში დაემატებინა ეს, არა და სექციის კატეგორიებში. ესე იგი, გადავდივართ შემდეგ design და site menu builder და აქ add new item და სახელი დავაწეროთ მაგალითად თამაშები. აი აქ და ეხლა მისამართი აი აქ მივუთითოთ. აი თამაშების აი აქ. ესე იგი აი დავაჭიროთ და აი ეს დავაკოპიროთ. შემდეგ მივუთითოთ ეს აქ და დავაჭიროთ edit link. შემდეგ ისევ add new item დავაკოპიროთ აი ამის სახელი. აი აქ და ლინკი ეს. ჩავსვათ აი აქ. დავაჭიროთ apply. დავაჭიროთ შემდეგ აი აქ save. გადავიდეთ საიტზე, გადავტვირთოთ. როგორც ხედავთ, აქ დაემატა. ვგაცრავათ, აქ დაემატა თამაშები და პროგრამები. აი, როგორც ხედავთ, ლინკზე გადადის და ასე შემდეგ. ნუ თქვენ შეგიძლიათ ესენი აწიოთ მაღლა თამაშები და პროგრამებიც. მიცეთ save და მთავარ გვერდზე რომ დაარეფრეშებთ, როგორც ხედავთ, მაღლა იქნება თამაშებიც და პროგრამებიც. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დასრულდა. თუ რამეს ვერ გაიგებთ, შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩვენ საიტზე ჯელესო ნატუაზე და დატოვოთ ამ ვიდეოს კომენტარებში ან ჩვენი თხოვნების გვერდზე ან მინიჩატში.